მოგესალმებით ბატონო რადიოს მენელბო რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში ტალღაზე FM 7 და 9 წარმოგიდგენს სკოლამდელი დაწესებულებების და მომავალი თაობის საზოგადოებრივი მონიტორინგის ცენტრის საავტორო გადაცემას ჩვენი უბნის ბაღი მისი წამყვანი ლექსო თოდუა გახლავართ მოგეხსენებათ რომ ჩვენ უახლოესი ასე ვთქვათ წარსული გადაცემები დაუთმეთ ბავშვთა ჯანმრთელობას, ბავშვთა ჯანმრთელობის განვითარებას, ბავშვთა ჯანმრთელობაში გამოვლენილ და არსებულ პრობლემებს ვაგრძელებთ ამ თემას ისევ და ისევ მშობლების და დაინტერესებული პირების მოთხოვნით და მინდა დღეს ჩვენი სტუმარი წარმოგიდგინოთ მეტყველების განვითარების და კორექციის ცენტრი ლოგომედის ხელმძღვანელი მეტყველების თერაპევტი ხალბატონი ეკატერინე ჭავჭავაძე მოგესალმებით ხალბატონო ეკატერინე მინდა დღევანდელი გადაცემა დაუთმო იმ პრობლემებს რაც არის წარმოდგენილი ამ ბავშვთა მეტყველების დაგვიანების ბავშვთა მეტყველების ხარვეზის თაობაზე იმიტომ რომ საკმაოდ ხშირი არის უახლოესი ასე ვთქვათ გასული 2 კვირის განმავლობაში ჩვენი ორგანიზაცია აქტიურად იყო ჩართული რეგიონების მასშტაბით და ხვდებოდა ასე ვთქვათ როგორც შეშემოპირებს ასევე მათ ოჯახის წევრებს და ბაღების ზოგად კონტინგენტს და თანამშრომლებს და ასე ვთქვათ საკმაოდ ჩავიხედეთ ამ მიმართულებით, გავეცანეთ ადგილობრივ პრობლემებს და დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეტყველებასთან დაკავშირებული პრობლემა ფაქტიურად 21 საუკუნის სენი არის დაწყებული დაგვიანებული მეტყველებიდან დამთავრებული ბორძიკი მეტყველებით ასე ვთქვათ, იგივე რაღაც არასწორი მეტყველებით და ასე შემდეგ. ალბათო ეკატერინე კიდევ ერთხელ მოგესალმებით თხოვთ ჩვენს რადიოს მენელებს ასე ვთქვათ მაქსიმალურად გააგებით მაქსიმალურად გავაგებინოთ თუ რა პრობლემის წინაშე არის და თუ როგორ არის მეტყველებასთან დაკავშირებული ღონისძიებები რა საიდან უნდა დაიწყოს რა ასაკიდან უნდა დაიწყოს ასე ვთქვათ ბავშვმა ამ მეტყველება მშობლების გასთვის გასაგებენაზე რო ვთქვათ პირველ ყოვლისა მივესალმები ჩვენს მსმენელს და გთანხმებით ბატონო ლექსო რომ მეტყველების სხვადასხვა ტიპის დარღვევები ნამდვილად 21 საუკუნის საკმაოდ მწვავე პრობლემაა. გარდა ამისა ის მწვავედ დგას არა მხოლოდ განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებისთვის, არამედ უკვე ნორმატიულ ბავშვებისთვისაც თითქმის ყოველ მეოთხე მეხუთე ბავშვს მეტყველების ამ თუ იმ ხარისხით გამოხატული სხვადასხვა ტიპის დარღვევები აღენიშნება. ამას სხვადასხვა მიზეზები გააჩნია. მაგალითად გასულ საუკუნეში ჯერ ნორმატიულად ითვლებოდა ის, რომ 1 წლის ბავშვს უნდა შეძლებოდა ძალიან მარტივი სიტყვები და წინახევრისას 2 სიტყვიანი მარტივი წინადადებებით საუბარი. დღეს მაგალითად ეს ნორმატივი ცოტათი შეიცვალა. და თუ 1 წელი მიიჩნეოდა ბავშვის მეტყველების დაწყების ათვლის წერტილად, დღეს ეს უკვე გადაინაცვლა 2 წლის ასაკში, თუმცა საკმაოდ ბევრია იმ ბავშვთა რაოდენობაც, რომელიც 2 წლის ასაკშიც არ მეტყველებს. პირველ ყოვლისა, ამის მიზეზად სახელდება ის, რომ ზოგადად ჩვენ უკვე ნაკლებად ვსაუბრობთ და სიტყვიერი ეგრეთ წოდებული ვერბალური გზით კონტაქტი ბავშვებთან შემცირებულია. ამის მთავარი გამომწვევი მიზეზი ალბათ არის ის ასე ვთქვათ ელექტრონული სათამაშოები, ხელსაწყოები, რომლებიც მშობლების ჩართულობას ნაკლებად ითვალისწინებენ, ბავშვები თავს თვითონ ართობენ ასე ვთქვათ და ეს ის გასართობებია, რომლებიც საუბარს არ ითვალისწინებს. რეალურად ძალიან ცოტა იმ მშობელთა რიცხვი, რომლებიც ბავშვებს უკითხავენ ზღაპრებს დილის წინ, ძირითადად ინფორმაცია სამყაროს შემეცნებას ბავშვები ახერხებენ ანიმაციის გზით და ეს არის თუ ამას ქართულ ენაზე ახერხებენ და ქართულ ენაზე ვაწვდით ეს კიდევ უკეთესია, მაგრამ ძირითადად ეს ხდება უცხო ენაზე გახმოვანებული ფილმებიდან და შესაბამისად
ამისად მეტყველების დარღვევებით უკვე არ დააყოვნებს, ასე ვთქვათ და აი ამიტომ ძალიან გახშირდა. ხალბატონო კადერინე, აი იგივე რეგიონებში ვიზიტები და გასვლები აღვნიშნა, იმიტომ რომ რეგიონებში უფრო ნაკლებად ინფორმირებულია სამწუხაროდ ხალხი ამ მიმართულებით და ასე ვთქვათ რეგიონებშიც და თბილისშიც ზოგადად ამ მეტყველების პრობლემას უკავშირებენ, როგორც თქვენც აღნიშნეთ, ნაკლებ დიალოგს მშობელსა და შვილს შორის, იგივე გარემოცვას შორის. რამდენად არის აუცილებელი აი ბავშვთან აქტიური კონტაქტი, თუნდაც იმ ასაკის ბავშვთან, რომელსაც არ აქვს, ასე ვთქვათ, მეტყველებისთვის დამახასიათებელი გამოხატულება. ანუ ბავშვი აქეთ ვერ გიპასუხებს, მაგრამ რამდენად ხშირად უნდა ვესაუბროთ ბავშვს, რამდენად კომუნიკაბელური უნდა ვიყოთ და ცალკე თემა არის ისეთი, თქვენც აღნიშნეთ, ცალკე თემა არის ისეთი საუბარი, ისეთი მულტფილმები და ისეთი ანიმაციური თუ ისეთი ფილმების ვიდეო გამოსახულებიანი ფილმები, სადაც არ ისმის ხმა, არ არის მარტო მხოლოდ მოძრაობები. ანუ რამდენად უნდა აყურებინონ მშობლებმა, ასე ვთქვათ, ბავშვებს, რამდენად ჩართული უნდა იყვნენ ამ საკითხში და არის თუ არა ეს, ასე ვთქვათ, მიზანშეწონილი და აუცილებელი, იმიტომ რომ ზოგი მშობელი პირდაპირ ვთქვათ, შეგვხვედრია ბავშვს ვერ ვაჩერებ, აბა რა ვქნა სხვა, ანუ გამოსავალ გონია რატომღაც რომ ჩაურთოს თუნდაც ლეპტოპზე, მონიტორზე ელემენტარულად რაღაც მულტფილმი, რომელსაც არც გამოსახულება აქვს, არც გამოსახულება ვარგა, იმიტომ რომ საკმაოდ არეული ფერებია, არც ხმა აქვს და არც არაფერი, მაგრამ ბავშვს აჩერებს იმითი, თუნდაც კვების დროს, თუნდაც ელემენტარულად შვიდად რო იყოს ბავშვი, აი რამდენად არის ეს როგორც თქვენ როგორც თერაპევტი, რამდენად თვლით მიზანშეწონილად ამ მიმართულების აქტივობების და ჩართულობების მშობლების მხრიდან. სპეციალისტების არაერთ გზის რეკომენდაციებისა, რომ 2-დან 4 წლამდე აკრძალულია, არ შეიძლება ნეგატიური შედეგების მომტანია აი ეს უცხო ენაზე გახმოვანებული მულტფილმების ყურება, თუნდაც იმ ანიმაციური ფილმების ყურება, სადაც საუბარი არ არის და მხოლოდ გამოსახულებებია, რატომღაც მშობლები ჯერ კიდევ მაინც აქტიურად მიმართავენ ამ საშუალებებს, თუნდაც იმისთვის, რომ თავად სახლში, ოჯახში საქმე შეასრულონ, რაღაცა დრო გამოინთავისუფლონ. უკანასკნელ პერიოდში ძალიან მოდური გახდა ტელეფონის საშუალებით ბავშვის კვება. ეს კვების განუყოფელ ნაწილად იქცა უკვე. მე მინდა აქ განსაკუთრებით აღვნიშნო, რომ თუ სხვა გამოსავალი არ გვაქვს და მაინც აუცილებელია ბავშვს კვების დროს რაღაცა ვაყურებინოთ, ამ დროს უმჯობესია ეს ცოტა უფრო დიდ ეკრანიანი ტელევიზორით, მონიტორით თან ერთად განვახორციელოთ და არამც ტელეფონით. რადგან ტელეფონთან ერთად აქ უკვე ორმაგი ნეგატიური ფაქტორი მუშაობს. პირველი ეს, რომ თავად ანიმაცია მოქმედებს ნეგატიურად თავის ტვინის გარკვეულ სტრუქტურებზე და მეორე გამოსახულების მცირე ზომა, რაც მხედველობას აზიანებს. გარდა ამისა, არის ასეთი დასაბუთებულია ეს, რომ როდესაც ხდება ვიზუალური ეფექტის გაძლიერება და რაც უფრო პატარაა გამოსახულება, მით უფრო ძლიერია ეს ეფექტი, შესაბამისად ითრგუნება ვერბალური, ანუ სიტყვიერი სურვილი. ანუ თუ სხვა არჩევანი არა გვაქვს, რაღაცა სხვა მოვნახოთ და ტელეფონები რაც შეიძლება გადავმალოთ საიმედოდ ჩვენი ბავშვების კვების პროცესს. ხალბატონო კადერინე, ხშირად შევხვედრივართ რეგიონებში ისეთ სიტუაციას, როდესაც ბავშვმა ჩვეულებრივ ამეტყველება გადაიწყო, როგორც სტანდარტულად 1-დან 2 წლამდე პერიოდში, 2 წლიდან აქტიურად, მაგრამ დაახლოებით 4 წლის ასაკიდან, მას შემდეგ რაც ასე ვთქვათ მოუშინაურდა ბაღს 3 წლის ასაკიდან, მას შემდეგ რაც ბაღში მოშინაურდა, დაიწყო ეგრეთ წოდებული ჩლიფინის ენაზე საუბარი, ანუ დამახინჯება სიტყვების რაღაც დაკორექტირება თავისებურად რაღაც სიტყვების, აი რა პრობლემის წინაშე არის ზოგადად, იმიტომ რომ მე თან პარალელურ რეჟიმში შეტყობინებები მოდის, თან პარალელურ რეჟიმში შეტყობინებებს კითხულობ, ხშირად არის მოგვართავენ ამ კითხვით, რომ აი ბავშვი მეტყველებდა ჩვეულებრივ კარგად, გამართულად მეტყველებდა, რთულ წინა სიტყვებსაც გამართულად ამბობდა, მაგრამ უკვე მარტივ სიტყვებზეც დაიწყო ეგრეთ წოდებული ჩლიფინის ენაზე საუბარი, რასაც მშობელი პირველ რიგში უკავშირებს ბაღის კონტინგენტს, იმიტომ რომ არ მიმბაძველობის კუთხით, აი თქვენეული ხედვა როგორც თერაპევტი, როგორც ამ მიმართულების ლოგოპედიური მიმართულების სპეციალისტის,
თუ რა არის ამის ასე თქვა გამოსავალი, იმიტომ რომ ქართველები ყველაფერში გამოსავალს ვეძებთ მოგიხსენებათ. ზოგადად მეტყველების პროცესის პირველი ეტაპი სრულდება, იწყება სადღაც წელი ნახევრიდან და სრულდება 6 წლის ასაკამდე. ეს არის პერიოდი, როდესაც მეტყველებას არც თუ ისე მყარი ფორმები გააჩნია ბავშვის მეტყველებას, შესაბამისად ნებისმიერი არასწორი რაიმე ფაქტორი მის მეტყველებაზე ძალიან სწრაფად ისახება. არსებობს ბგერათა დამახინჯებულ წარმოთქმას ჩვენ ვუწოდებთ დისლალიას და არსებობს დისლალიის ეგრეთ წოდებული ფუნქციური ფორმა, რაზეც თქვენ ახლა მესაუბრებით. ეს არის ის ფორმა, როდესაც რეალურად საარტიკულაციო აპარატში ანატომიური თვალსაზრისით არანაირი დარღვევა ბავშვს არ აქვს, მაგრამ არასწორი მაგალითის კოპირების შედეგად ის ამახინჯებს მეტყველებას. ეს შეიძლება იყოს სამწუხაროდ, ზოგჯერ ხდება ხოლმე მასწავლებლის დამსახურებაც ჭყალებში, ასე ვთქვათ, და ასევე ჯგუფელების ბაღში. ზოგჯერ არის, რომ განსაკუთრებით რეგიონებში არც ისე მკაცრად არის ხოლმე დაცული ასაკობრივი ზღვარი და არათანაბარ დონეზე მოსაუბრე ბავშვები ხვდებიან ერთ ჯგუფში და შესაბამისად ბავშვს მოსწონს მიბაძოს, რაც ფიქრობს, რომ თუ ის ასე საყვარლად საუბრობს და არასწორი მაგალითის კოპირება ეს შეიძლება იყოს უკვე გამართული მეტყველების დამახინჯების მიზეზი. გასაგებია, კალბატონი, ბოლო პერიოდში საკმაოდ დადებითი არის ის მიმდინარეობა, რომ და ეს დაიწყო პირველ რიგში თბილისის საბავშვო ბაღებიდან, რომ ბაღებში იყოს აუცილებლად ლოგოპედის, ასე ვთქვათ, შტატი დაშვებული. ვფიქრობ, რომ რეგიონების თუ მიბაძავენ თბილისს და იქნება ყოველ თითოეულ რეგიონში ამ მიმართულების სპეციალისტი იქნება დადებითი რეფორმა, მაგრამ რატომღაც ნებისმიერ თუნდაც პირად საუბრებში ნებისმიერ მშობელთა უმრავლესობას თუნდაც ბაღის პედაგოგებს და დამთავრებული დირექტორიდან, დაწყებული დირექტორიდან დამთავრებული რიგითი პედაგოგიდან რატომღაც მეტყველების თერაპევტთან მიმართვიანობა გონიათ რატომღაც რაღაც უხერხულ მომენტად, რომ თუ მეტყველების თერაპევტს მიმართავენ, ან ლოგოპედს მიმართავენ, რატომღაც გონიათ, რომ მისი ბავშვი ნაკლის მქონია. რა სიმპტომების გამოვლენისას უნდა მიმართონ მეტყველების თერაპევტს და რამდენად ხშირად და პროფილაქტიკის მიზნითაც რა ეტაპზე არის სასურველი მეტყველების თერაპევტთან იქონიონ მშობლებმა აქტიური კავშირი, აქტიური ჩართულობა. მე ვიცი, რომ თქვენ ამ მიმართულებით საკმაოდ წარმატებული ქალბატონი ბრძანდებით, საკმაოდ წარმატებული სამედიცინო მუშაკი ბრძანდებით და საკმაოდ ასე ვთქვათ საინტერესო არის და თვალყურს ვადევნებ მე პირადად თქვენს მოსაზრებებს, თქვენს გამოთქმულ ასე ვთქვათ რაღაც ინტერვიუებს სოციალური მედიის საშუალებით ძირითადად და იქნება განუმარტო მშობლებს, რატომ არის საჭირო მეტყველების თერაპევტის არსებობა ზოგადად და მეტყველების თერაპევტთან რა სიმპტომების გამოვლენისას უნდა მივიდნენ და რა ინტენსივობით. უპირველეს ყოვლისა მინდა მშობლებს უთხრა, რომ მოსაზრება, რომ ბავშვი ჯერ უნდა ალაპარაკდეს და თუ რომელიმე ბგერას ვერ გამოთქვამს სწორად, ხოლო ამის შემდეგ უნდა მიმართოს ლოგოპედს, ეს მართებული არ არის. ჩვენ მეტყველების თერაპევტს უნდა მივმართოთ უპირველეს ყოვლისა მაშინ, თუ ბავშვი მისი ასაკიდან გამომდინარე არ მეტყველებს თავისი ასაკობრივი ნორმების შესაბამისად. და ეს არ არის 3 წელი, ყბადაღებული 3 წელი, რადგან ძალიან ბევრი მიიჩნევს, რომ 3 წლამდე 7 ლოდინი ეს დაშვებულია და მხოლოდ 3 წლის შემდეგ უნდა მიმართოთ მეტყველების თერაპევტს. მე დასაწყისშიც ვახსენე, რომ წლინახევრის ბავშვი მაქსიმუმ 2 წლის ბავშვი უნდა საუბრობდეს მარტივი 2 სიტყვიანი, 3 სიტყვიანი წინადადებებით. როდესაც ასეთი რამ არ ხდება, აქ აუცილებლად საჭიროა, რომ მიმართოთ მეტყველების თერაპევტს. მეტყველების თერაპევტს უნდა მიმართოთ მაშინ, თუ ბავშვი აგვიანებს ამეტყველებას. მეტყველების თერაპევტს უნდა მიმართოთ მაშინ, თუ ბავშვი ამეტყველდა, მაგრამ ვერ გამოთქვამს რომელიმე ბგერებს, მაგრამ აქაც აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული ასაკობრივი თავისებურებანი. მაგალითად, თუ ბავშვი ვერ წარმოთქვამს რ-ს 5 წლამდე, ეს არის ნორმა, ასე ვთქვათ, ასაკობრივია და შეგვიძლია 5 წლამდე ამას ველოდოთ. იგივე სისინებს და შიშინებს, მაგრამ თუ ბავშვი რომელიმე ბგერას ვერ გამოთქვამს და ამასთან, როდესაც მშობელი უყურებს, იგივე თქვენ რომ ბრძანეთ ეს ჩლიფინი და
და თლიფინი, რაც გაიგივებულია სისინა და შიშინა ბგერების დარღვევასთან, თუ ატყობს, რომ საუბრის დროს ბავშვებს შიშინა და სისინა ბგერების წარმოთქმისას ენა კბილთაშუა არიდან გარეთ გამოდის, აქვს რაღაცა ასიმეტრიული მოძრაობები, ტუჩების ყბების კოორდინაცია არ არის, ანუ შეთანხმებული მოძრაობა არ არის, ამჯერ არაერთი შემთხვევაში არ უნდა ველოდოთ 4 და 5 წელს. აუცილებლად უნდა ვაჩვენოთ, რადგან გამოსარიცხია ის თანდაყოლილი ანომალიები, რომლებმაც შესაძლებელია შემდგომ ძალიან ცუდი გავლენა ცუდად აისახოს მათ მეტყველებაზე. ეს ძირითადად არის მაგალითად ენის კუნთის მოდუნება, იგივე საარტიკულაციო და მიმიკური კუნთებთან დაკავშირებული პრობლემები, იგივე თავის ტვინსა და საარტიკულო აპარატს შორის არასათანადო კავშირი იმპულსური თვალსაზრისით. ამიტომ ისე კი მოკლედ რომ ვთქვათ, თუ ბავშვი არ ლაპარაკობს, არ ველოდებით 3 წელს და ის აუცილებლად მიყვავს მაქსიმუმ წლინახევრიდან 2 წლამდე თერაპევტთან, ხოლო თუ საუბრობს, მაგრამ რომელიმე ბგერას კარგად ვერ გამოთქვამს და ამასთან საარტიკულაციო აპარატის დესინქრონული ქმედებებია, უნდა ისიც ასევე ვაჩვენოთ 3 წლის ასაკში, 3 წლინახევრის ასაკში მეტყველების თერაპევტს, ხოლო თუ მხოლოდ რუსს ვერ ამბობს, მაგრამ ყველაფერი რიგზია, ეს შეგვიძლია 5 წლამდეც გადავწოთ. კარგად კატერინა, აგერ პარალელურ რეჟიმში ვიღებ შეტყობინებებს, ასე ვთქვათ, კომენტარებს. აინტერესებთ რა იგივე ბავშვის ამ მეტყველებასთან ამ არსებულ პრობლემებთან ვიცი ეს ზოგადად ინდივიდუალური არის, მაგრამ მშობლების უმეტესობას აინტერესებს ზოგადად თუ რა ხარჯებთან შეიძლება იქნეს დაკავშირებული და უპირველესად რა დროსთან. იმიტომ რომ რეგიონებში საკმაოდ რთული ვითარება არის, გამომდინარე იქიდან რომ ამ მიმართულების სპეციალისტები არ არიან რეგიონებში, ან ნაკლებად არიან, ან იმ კვალიფიკაციის არ არიან, შესაბამისად მათ უწევთ თბილისში არ მოუწევთ თბილისში ჩამოსვლა, აინტერესებთ თუ რა პერიოდთან, ან სარეაბილიტაციო კურსი თუ რას მოიცავს, თუ რა პერიოდთან არის დაკავშირებული და სავარაუდოდ საორიენტაციო თუ რა ღირებულები შეიძლება იქნეს ზოგადად, ანუ სტანდარტული რაიმე რა თქმა უნდა არ არსებობს ამისი და ინდივიდუალურია, მაგრამ აი სავარაუდოდ რო იყოს რაღაც მონახაზი, რომ მშობელმა დაიწყოს ამისთვის მზადება, ვისაც ამ მიმართულების პრობლემა აქვს. თითრა ნამდვილად ძალიან რთულია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. საკმაოდ ინდივიდუალურია ეს პროცესი, ხადა დიაგნოზებიდან გამომდინარე შემიძლია დაახლოებით პერიოდები დავასახელო, ყოველთვის ვასახებ პირველი კითხვა რასაც მშობელი გვისვავს სწორედ ეს არის, რამდენი ხანი დაგჭირდება. თუ გვაქვს ეგრეთ წოდებული ბანალური დისლალია, ანუ ყველაფერი რიგზია, მხოლოდ ბგერებია დამახინჯებული. აქ შემიძლია ვთქვა, რომ სისინა და შიშინა ბგერების გამოსწორებას, იგივე ძალიან მნიშვნელოვანია მშობელი როგორ თანამშრომლობს, ბავშვი რამდენად მობილიზებულია. მე შემიძლია ვთქვა რაღაც მინიმალური 6 თვე, რომელიც შესაძლოა მაქსიმალურადაც იქცეს. აი ძალიან ხშირია ხოლმე გქკ-ს დარღვევები, როდესაც ბავშვი ანაცვლებს, თქვათ, კლს ტ-ი, გს ტ-ი, აი ამ ეს პერიოდი ბევრად უფრო ნაკლებია და ჩვენთან მაგალითად მაქსიმუმ ნორმალური ესეთი კარგი მუშაობის პირობებში შესაძლებელია თვენახევრიდან 2 თვემდე ამ პრობლემის მოგვარება. რუსთან დაკავშირებითაც ალბათ რამდენიმე თვე არის საჭირო. რაც შეეხება ლოგონევროს, ანუ ენაბორძიკს, რომელიც ასევე ძალიან გახშირდა. ჩვენ მისი მკურნალობის 9 თვიანი პროგრამა გვაქვს, ოღონდ ამ 9 თვიდან ეს გრძელდება 4 ეტაპად და ზედიზედ სადღაცა 3 თვე უწევთ სიარული. როდესაც ჩვენ გვაქვს სერიოზული ესეთი კომპლექსური დარღვევები, ეს გაცილებით უფრო დიდ დროს მოიცავს. ამ შემთხვევაში რაღაცა ძალიან რთულ ეტაპს გადავავლევინებთ ბავშვს, ჩვენ ვატარებ და მე გარკვეულ რეკომენდაციებს ვიძლევით უკვე რეგიონებიდან ჩამოსულებისთვის, რომ აი გადავამისამართოთ და მე რაღაც ესეთი პერიოდული კონტროლი ვახორციელოთ. ზოგადად მეტყველების თერაპია საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია, როგორ მაღალხარისხოვანადაც არ უნდა მიმდინარეობდეს იგი, მაინც დიდ დროს მოითხოვს და აი ხშირად მშობლებსაც ღალატობთ ხოლმე მოთმინება, ზოგჯერ შესაძლებლობა და აი დაწყებული პროცესი ვერ მიყვავს ბოლომდე. ამიტომ მეტყველების თერაპიას თუ დავიწყებთ, ვურჩევ ყველას, რომ ცოტა ისეთი დიდი ნებისყოფით
აღივსო. გეტაგერა გავოდანო ეკატერინე არის ერთი კითხვა რამდენად საშიშია როდესაც ოჯახში ჩართულია ტელევიზორი და როდესაც ბავშვი არ უყურებს ანუ ყურადღებას არ აქცევს ასე ვთქვათ ჩართულ ტელევიზორს რატომღაც როგორც აღნიშნეთ საუბარში რატომღაც მოდად ჩამოყალიბდა თუ რაღაც მიმდინარეობა რომ აუცილებლად ბავშვი უნდა იყოს კონტაქტური ტელევიზორთან ან მობილურთან აი რამდენად მართებული არის აღნიშნული იცით რა რაღაცა გარკვეული სასიგნალო მომენტები ამ შემთხვევაში არის ელემენტარულად ბავშვი უნდა რეაგირებდეს ხმებზე იმაზე თუ რა ხდება გარემოში მის ირგვლივ მიკრო გარემოში ამიტომ თუ ტელევიზორი არის ჩართული და ბავშვი მასზე არ რეაგირებს ალბათ უმჯობესი იქნება ნუ პირველ ყოვლისა რა თქმა უნდა შევამოწმოთ მისი სმენა და გავატაროთ ერთი კონსულტაცია ნეიროფსიქოლოგთან ქალბატონი ეკატერინე როგორც რადიოს მსმენელებს მინდა შევახსენო აღნიშნეთ ქალბატონი ეკატერინე არის მეტყველების განვითარების და კორექციის ცენტრი ლოგომედის ხელმძღვანელი ჩვენ მშობლებმა დაინტერესებულმა პირებმა ჩვენს Facebook გვერდზე ჩვენი ორგანიზაციის Facebook გვერდზე მას შემდეგ რაც ნახეს ინტერნეტ სივრცეში ქალბატონ ეკატერინეს მიერ გამოთქმული მოსაზრებები და ასე ვთქვათ სტატიები საკმაოდ ხშირი იყო მომართვიანობა თქვენს ცენტრთან დაკავშირებით რომ ყოფილიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი მაინტერესებს და უპირველეს ყოვლისა ჩვენს რადიო მსმენელებს და ჩვენს Facebook მოხმარებლებს აინტერესებს თუ რა სახორციელებს თქვენი ცენტრი და თუ როგორ დაგიკავშირდნენ რომ მიიღონ თქვენგან კვალიფიციური როგორც საკონსულტაციო ასევე პროცესუალური მომსახურება მათი შვილების გამოჯამთელებისათვის ასე ვთქვათ. პირველის ყოვლისა ყველას დიდი მადლობა ვინც ჩვენ ცენტრს ყურადღებას აქცევს და ინტერესდება ჩვენი განვითარებით. ჩვენი ცენტრი არის მეტყველების დარღვევებზე სპეციალიზებული ცენტრი. მინდა აღვნიშნო, რომ ლოგომედი არის პირველი ცენტრი და ჯერჯერობით ერთადერთი ცენტრი რეგიონში, ვინც უშუალოდ მეტყველების დარღვევებზეა სპეციალიზებული. ანუ ჩვენს ცენტრში ხდება მეტყველების ნებისმიერი ტიპის დარღვევების კორექცია და მკურნალობა. ეს ეხება როგორც ბანალურ ლოგოპედიურ დარღვევებს, ისე მეტყველების ფუნქციის განვითარებლობას და განსაკუთრებული საჭიროების მქონე ნებისმიერი ტიპის ბავშვებისთვის თანდევ მეტყველების დარღვევათა კორექციას. მაგალითად ეს იქნება აუტისტური სპექტრის აშლილობა, ცერებრული დამბლის შემთხვევები, დაუნის სინდრომი, გარკვეული გენეტიკური მუტაციები და სმენის დაქვეითება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენი ცენტრი მდებარეობს თბილისში, სულხან-საბას 4 ნომერში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ თვეში ერთხელ ჩვენ გვაქვს უფასო კონსულტაციები. მე შემიძლია ტელეფონის ნომერი მივაწოდო ჩვენს მსმენელს და მსურველებს შეუძლიათ უბრალოდ დარეკონ და გადაამოწმონ თარიღი, როცა გვაქვს ეს კონსულტაცია, მობრძანდნენ და გაიარონ იგი. ანუ საკონტაქტო ნომერი არის 2 93 19 11. და ქალბატონი როგორც ვიცით თქვენი ცენტრის ასე ვთქვათ ეგიდით თქვენი ცენტრის სახელით ატარებთ რეგიონებში ახორციელებთ და ახორციელებთ სხვადასხვა რეგიონებში ასე ვთქვათ საერთო შეხვედრებს და გასვლით შეხვედრებს, სადაც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის რეგიონის ჩართულობა. რა არის თქვენი ცენტრის და თქვენი ორგანიზაციის სამომავლო გეგმები, რომ იგივე იმ რეგიონის მაყურებლები, იმ რეგიონის რადიო მსმენელები და დაინტერესებული პირები, ასე ვთქვათ, აქტიურ კონტაქტში და მოლოდინში იყვნენ თქვენს ორგანიზაციასთან, თუ როდის ეწევიან, ასე ვთქვათ, აღნიშნულ რეგიონს, ან სამოქმედო გეგმა თუ რა არის თქვენი ცენტრის. რადგან მეტყველების დარღვევები ასე გახშირდა და გარდა ამისა გართულდა მათი დროული ამოცნობა, შესაბამისად ჩვენ დავისახეთ მიზნად ამგვარი აქციების ჩატარება მთელი საქართველოს მასშტაბით. ანუ ჩვენი აქციების მიზანია მეტყველების დარღვევებთა ადრეული დიაგნოსტიკა და აღმოჩენა, ასევე პროფილაქტიკა და მშობლებისთვის საჭირო ინფორმაციის მიწოდება. ჩვენ
ჩვენ თებერვლიდან იმერეთის რეგიონში ვგეგმავთ აქციებს. შემდგომი რეგიონი, რომელი იქნება ჯერჯერობით არ ვიცით, აღმოსავლეთ საქართველოს დიდი ნაწილი უკვე მოვიარეთ. ჩვენი Facebook-ის საშუალებით ყოველთვის დაახლოებით 2-3 კვირით ადრე ჩვენ ვდებთ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ ვგეგმავთ სტუმრობას ამა თუ იმ რეგიონში, ასე რომ სადაც გვექნება ეს აქციები, ჩვენ ძალიან გაგვეხარდება თუ ყველა დაინტერესებული მშობელი მოვა მოგმართავს და მოგცემს საშუალებას დავეხმაროთ მათ. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადოთ ჩვენს სტუმარს, ქალბატონო კატარინეს, სამწუხაროდ ჩვენი რადიო ეთერის განკუთვნილი დრო ვიწურება. მესმის რომ აღნიშნული დრო საკმარისი არ არის ვისაუბროთ ამ პრობლემაზე და ამ პრობლემის აღმოფხვრვის გზებზე. იმედს ვიტოვებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემით რაღაც დადებითი, რაღაც საინტერესო გაიგო ჩვენმა რადიო მსმენელმა, დაინტერესებულმა პირებმა ნებისმიერი შეკითხვა, ნებისმიერი მოსაზრება შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ მონიტორინგის ცენტრის Facebook გვერდზე. ასევე მიმართოთ ქალბატონო კატარინეს ხსენებულ ნომერზე. დიდი მადლობა ჩვენს რადიო მსმენელებს, გისურვებთ წარმატებას. გემშვიდობებით. შემოთბილის ქალაქ